მოგესალმებით, მე ვარ ქინდერა და დღეს ჩვენ ვთამაშობთ Roblox. ნუ მოკლედ მეგობრებო, ცოტა დავაგვიანე ვიდეოს, დავაგვიანე რა, 1-2 თვეა მგონი ვიდეო არ გადამიღია, მაგრამ მიზეზები არ მაქვს, იმიტომ რომ მეზარებ და უბრალოდ დაზარება იყო და დავუწიეთ ცოტა ხმას. ხმა დავუწიოთ. როგორ ეწევა? აჰა, ბოლომ დავუწიეთ. რა თქმა ახლა Roblox-ის ხმა მე აქ. რაღაც თამაში არის, ახალი გამოსულია და მე ჩემო ვარდი. მეთქი ვითამაშე თქო, თან ვიდეოს გადავიღო თქო. უმინდათ რა ვიდეოს გადავიღო და დავიწყოთ. უკვე ურტკი. ჩავდივართ. ოპაც. იდი. ეს ავტო გვაქვს? ავტოც გვაქვს. კარგია. მომწონს. ინვენტორი რაღაც დაგვემატა. აჰა, ახალი სკიდვა შეგვიძლია უკვე. კარგია. და უფრო მეცაც გვიმატებს. ძალიან კარგი. ესე იგი ინვენტორიდან ხდება ფიქექსების ყიდვა. და ყველაზე კარგი ფიქექსი არის სინგულარი. ხო, ესე. კარგია რა. ძალიან კარგი. ვიყიდით მალე. მგონი რაღაცეები არის აქ რა. და მისვლა შეგვიძლია მაგალითად აი იქ. ოკეი. აჰა, მოდი ახლა ვნახოთ ერთი რაღაცა ეს ავტო გამორთოთ რა. გადავიდეთ შემდეგ ლეველზე. მგონი უფრო მეტსაც ვიღებთ. კარგია, მომწონს. ცოტა ფული ავაგროვოთ და ახლა სპინი ვნახოთ რაებია. მგონი აქ ფეთის აღება შეგვიძლია და ვერა. კიდე ერთი სპინი, ოკეი. და შემდეგ იქნება ფეთი უეჭველი. ნო, 1K, 1 coin, 2K, 1K. ოკეი, არაფერი არ არის. ჩავიდეთ ცოტა ქვემოთ. აუ ბიჭო, ახლა მე მინდა ტელეპორტი გავაკეთო ზემოთ. Skip world-ია ეს. მოიცა, როგორ გადავიდე, ავიდე ზემოთ. არ ვიცი. ტელეპორტაცია არ შემიძლია? არა? არ შემიძლია. აბა როგორ ავიდე? რა ფირავიდე? არა, ვერ ავიდივარ. მაშინ უბრალოდ თავს მოვიკლავ, რესპაუნ. თუ არა რესპაუნი გვჭირდება. რესპაუნი. რესპაუნი გავაკეთე და ერთი ეს არის 15,000 გვაქვს. კიდევ კარგი. პირველი ფეთი დაპოფენ. რა ვართყათ და კომონი ყველაზე ცუდი დავაგდეთ პირველი როგორ კარგია. ფეთებში გადავიდეთ. აბა ფულს გაშვება 1.4 თუ რაღაცა. ეს ჩემი ჩათხრილი, მან მე აღარ ჩავალ. აბა ფულები მოდის. ფულები მოდის მეგობრებო. 20,000 ვიშოვი და ან 30,000, შეიძლება 30,000. ანუ მარტივია რა ჩვენთვის. ამ ფული შევნა უკვე, იმიტომ რომ მოიცა ინვენტორი და ახალი. ოკეი. რაღაცა ვიპოვე. Unlock. ოპაც! მგონი რაღაც კარგი ავიღე. ვახ, ჩემი! ხო არ გადაობ. მოდი იქითაც წავიდეთ, კიდევ არის ასეთი რაღაც. ოკეი. ავიღოთ. ემპოლი რა არის ეს? რა არის ეს? ძალიან კაები ავიღეთ, ე. მგონია გავამდიდრდით. ინვენტორი გადავიდეთ, ესეც ვიყიდოთ და 1 მილიონზედაც მალია ვართ. ძალიან კარგი ფეთები ავიღეთ, მეგობრებო, რა ვიცი რა. რა ვიცი, რა ვთქვა. ნახე, 1 მილიონი უკვე. ავიღოთ შემდეგი. ძალიან კაი არის. მგონი ამ ვიდეოში დავმაქსავთ ყველაფერს, რა სიტყვით, მეგობრებო. თქვენ რას ამბობთ, რა სიტყვით? მგონი აქაურობას ვჭამთ უკვე. ცოტა ქვემოთ ჩავიდეთ რა. ვა, ერთი სპინი. დავი, მიდი, ფეთი ბარემ, ფეთი. არა, ჩემ ფეხებად მინდა. კაფიცი. რა მომცა? ნახეთ ობსიდიანს, ობსიდიან კი არა, პედროკს არ ვუშვებით. ეხავთ როგორც არანორმალური. გადახდი, შემდეგი. ქვემოთ ვინებია მგონი. რაც უფრო ქვემოთ ჩახვალ, უფრო კაია რა. ჩავიდეთ. მგონი კვერცხია აქ. რას ვიტყვით აბა ამ კვერცხზე? კვერცხიც არ ყოფილა რაღაცა იყოს საშინელება. ოკეი. შემდეგი 150-იანი ვიყიდოთ. 2 მილიონი. Activate. ოკეი, ოპაც. მგონი ფული მოდის უკვე რა. შემდეგ სამყაროზე მინდა ახლა გადავიდე უკვე. ეს რა არის? რამდენი მომცა? 165. ჩეჩქი. შემდეგი, ახლა რას ვიპოვ? ოპა! რაღაცა კაი ვიპოვეთ მგონი. რაღაცა კაია. ოპა! 100x. კარგია. ეს მაუს გადავაგდოთ და ეს დავიყინოთ. სულ შეგვიძლია სამი ფეთის დაყენება, როგორც ხვდები. აჰა. World, ახალი world-ი გავხსენით. Teleport. რომელი უფრო კაი world-ია? ხო, აქ ვნახოთ ახლა ყველაზე კაის დაგდება რა შეგვიძლია. ყველაზე კაის რა, რის დაგდება შეგვიძლია აქ. ეპიკი არის მესამე ადგილზე, ძალიან კარგი და რამდენი აქვს ამას? რატო ორი ქონა? აუ, სამი აქვს. რაღაც აი რაღაცები ვნახე მე უკვე, რაც არ შეიძლება რომ მენახა ალბათ. შემდეგი. ძალიან კარგად მიგვიდის თამაში, ძალიან კარგად. ინვენტორში შევიდეთ და მგონი 2.5 გვჭირდება. ჯერ ვერ ვიყიდით. გადავიდეთ შემდეგ world-ში, ტელეპორტ. ეს კარგია მგონი. 10 მილიონი და ეს კაი 10 მილიონიანი გავხსნათ. რა შეუძლია 10 მილიონიანს ნახოთ? კაი, ყველაზე ცუდი არ მინდა რომ ნახო ახლა აქ. ყველაზე ცუდი წინა. კაი, ვერ ვაგდებთ როგორც ჩანს და ვნახოთ. ამითაც გავიგებთ თუ რა შეულიათ აქაურ ფეთებს და არც არაფერი შეულიათ. ისევ ჩვენი ჯობია. კარგი. აქ უნდა ჩავიდეთ, ესე იგი, აქ უფრო მეტ ფულს ვიღებთ. კარგი, ინვენტორის შევიდეთ და ვიყიდოთ უკვე ახალი წერაქვი. აუ, ჩემ. მგონია აღარ ხუმრობ ჩვენ. ჩავიდეთ. აბა თუ სანმე ვნახოთ ისევ ის. აჰა, ავიდეთ იქით. რაები, არაფერიც არ არის ჯერჯერობით. აჰა, აქეთ არ. აქეთ წავიდეთ ჩვენ ჯობია, იმიტომ რომ იქით კედელია უკვე. ოპა, ოპა, ახალი რაღაც. ცუდი დავაგდეთ, ძალიან ცუდი, აქაური ფეთი. ოკეი, ეს რა არის? რა შეიძლება იყოს ეს? ხო, არც არაფერი. 19,000 ქეში. ჩეჩქი. 25 მილიარდზე ავედით და მგონი რაღაცის გახსნა შეგვიძლია ინვენტორიში თუ არა. კი, შეგვიძლია. აჰა, მეგობრებო. ცოტა ვითამაშე. 250 მილიარდიანი რა არის? კაი ანეტა, ამას ჯობია? მან ფული ტყუილად რო არ დავხარჯო, პირდაპირ 600 მილიარდი ასვიდით. კარგი. აუ, რა აფაჩვება ხო არ გადა. ნიუ აისლენდი გავხსენი მგონი. და მათ უნდა გადავიდეთ. ჯერ ეს ჩავამთავროთ. ძალიან მაგარი რაღაცებია მოვაგდეთ მგონი. ჩვენ რა მე. თავიდანვე გაასწორა. გადავიდეთ. მგონი მალე გავაკეთებ ყველაფერს. სპინები არა, worlds უნდა ვნახოთ აქ. და უკვე შეგვიძლია მესამე world-ში გადასვლა. ეს რა არის? Void world. ეს პირველი world-ია თუ რა არის? ვა, სადაც შევედი. ეს რა არის? ეს ვაფშე სხვა არის. კარგი, ჯერ მოდი მას დავხურავ, სადაც ვარ და მერე ამასაც მივხედავ, რამენაირად. ჰა? ასე. Open. აჰა. რაღაც სპინები დავად. ხო, აქ სპინები არ არის. მოდი გადავიდეთ რა ჩემ world-ში. ჰა, გადმოვედით. სამი სპინი, ერთი სპინი. ფერთი მინდა. არა, 500 დავაგდე. ეს რაღაცა გამოგადგება. 100,000 რა ჩემ ფეხებად. შემდეგი. აუ, და ერთი სპინი და აქ ვაგდებთ ფეთს უეჭველ. აუ, შენი რა. სავ ბრატ. სავ, მიგადატა. კაი, ახალ გასმულ world-ზე გადავიდეთ. სულ არის რამდენი world-ია ეს? 14 world-ი. ჩვენ ვართ უკვე მესამეზე. ეს უნდა დავხუროთ, ეს თამაში უნდა დავხუროთ მეგობრებო, უეჭველი. კარგი, ყველაზე კარგი ფეთი აქ რა არის? Open გავაკეთოთ. ოცებ რეილი დავაგდეთ, არის მესამე ფეთი. და ვნახოთ ახლა რა შესაძლებლობა აქვს ამ ფეთს. 12 კაია, არის რა. მაგრამ ჩვენ უფრო მეტი გვინდა მეგობრებო. ეს რა აუჩ. მე 4000 რა ამბავი არის. რა გწხვენიათ. ოპა. და რაღაც უნდა დავავდოთ აქედან მოვიჭველი. Rare shark-ი დავაგდეთ. რომელია ეს? წეხა რო დავაგდე. ვაუ, მაგარი. აი, ჩვენ გვაქვს რაღაც სასწაული ფეთები დაგდებული თავიდანვე რა. და იმით სარგებლობთ და ვიღებთ ყველაფერს. რამდენ იმას გვაძლევს ეს world-ი? აჰა, 20 გვაძლევს პირდაპირ. რამდენიმე ჩასვლა და ეგ არის, ხო? მგონი ახალი გავხსენით 1 ტრილიონიანი. არა, 3 ტრილიონიანი რა, 1 ტრილიონი. ძალიან კაია რაღაცა ეს. კაი, რამდენჯერმე ჩავალ მეგობრებო და გიმორდებით. რაღაცა ვნახეთ. ფუშენი ისე შარკი. აი აქეთაც არის. ოპა. რამდენია აქ? ნახოთ ეს რომელია. ასე არა ვარ. Found one spin, okay. ეს რა არის? რაები მოგცა? გაიგე. მაგარია, ძალიან მაგარია. რა არის ვიჯო ეს? საშინელება. კაი, გავაგრძელეთ. ვახ. ადი რამენაირად, ადი შენ. ბიჭო, ეს რა ფერმა გამოვიყენო ახლა ეს ენერჯი? აი ქვემოთ რო არის. Shift-ი? არა. Shift-ით არ ყენდება. კონტროლი არა. არა შეიძლება, კაი. ოპა, რაღაცა დავაგდეთ მეგობრებო, ზემოდან ჩამოხვდით და მერე ავიღე ეს. არც არაფერი. წადით თქვენ. ეგ თუ ვერ დავაგდეთ, ახლა გავხსნით ახალ pickaxe. აჰა, ძალიან კარგი. უფრო მალე ჩავალთ ამ უბედურ ადგილში. რაღაცა არის. ოღონდ ვეღარ ვიცი. ვიცი შენი რა. უბრალოდ რო დავაჭირო. ვერა. აი, აქედაც ბევრია. არ ვინერვიულოთ მაგაზე. ვეღარ ავდივარ და რა. მეგობრებო, მოკლედ, აქედან დაგემშვიდობებით. თუ მოგეწონათ ვიდეო, აუცილებლად დალაიქეთ და გამოიწერეთ არხი. აბა ჰეთ, აბა ჰოთ და peace.